როდესაც ქართველი მებრძოლები ოქტაგონზე გადიან, ისინი უბრალოდ საკუთარი თავისთვის არ იბრძვიან. ისინი მთელი ერის სახელით დგანან იქ. მათი წარმატება არ არის მხოლოდ სპორტული მიღწევა, ეს არის ქართული სულის ზეიმი, რომელმაც საზღვრები წაშალა. დღეს, როცა უცხოურ გვერდებზე ვკითხულობ კომენტარებს საინგილოდან, ფერეიდანიდან, ტაო-კლარჯეთიდან, სოჭიდან და ლაზეთიდან, თვალწინ მიდგება ჩვენი გმირების ბრძოლა. ეს ადამიანები, რომლებიც საუკუნეებია მოწყვეტილი არიან სამშობლოს, ამაყად აცხადებენ, ჩვენ ქართველები ვართ, ეს კომენტარები არ არის მხოლოდ სიტყვები, ეს არის გამოძახილი, რომელიც გულში ჩაგვთვდა. ეს ბიჭები ჩვენი გმირები არიან. მათი გამარჯვებები, მათი შეუპოვრობა და პატიოსნება სცდება სპორტს და გლობალური მასშტაბით აძლიერებს ქართულ იდენტობას. სპორტი ნამდვილად ძლიერი იარაღია, რომელსაც შეუძლია ისტორიული ჭრილობების შეხორცება და მომავლის ხიდების აშენება. ჩვენი ერთიანობა ჩვენი უდიდესი ძალაა.